თავდაპირველად უღმესი მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ იმას სტუდია ფიარ მოდებს და ამ სტუდიის აბსოლუტურად ყველა ბავშვს. ბევრი ლაპარაკი არ მინდა, უბრალოდ ვიტყვი რომ უღმესი მადლობა ყველა იმ ადამიანს და სპონსორს, რომელმაც მონაწილეობა მიიღეს, რომ დღეს გზის შვილებმა გაიხარონ და კიდევ მინდა ერთი რამე თქვა. ჩვენი ბავშვების გაჩერება ერთ ადგილზე საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ ბავშვები ყავთ ძალიან აქტიურები, ძალიან მხიარულები და დღეს თქვენმა სტუდიამ შეძლო 2 საათზე მეტი ამ ბავშვებს თქვენთვის მოესმინა. ძალიან მაგრები და გულოცავთ თქვენს. Ya bozbala, iyi sevi bozbala, sevi kiyat sevi.